გამარჯობა. დაგვეცანით უშენ. ნინი ჩილოჩავა 16 წლის ზუგდიდიდან. რეპი დაიწყე დაახლოებით 4 წლის წინ. Eminem's ბავშვობიდან უსმენ და ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი რეპერია და ცოტა Godzilla challenge-ი. ავტვირთე ჩემს Instagram გვერდზე და ამის შემდეგ გახდა ერთ-ერთი პლატფორმის ფავორიტი ვიდეო. ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი შოკი. ვერც ვიაზრებდი თავიდან, კარგად რაც ხდებოდა ჩემს გარშემო. ეხლა უნდა რეკორდი კიდე გაუჯობესო. აა რეკორდს გავიმეორებ, ოღონ ჯერ ვიმღერებ რო. ჯერ იმღერე. ახართ ეს ნეგრელები მარგალცხას burning cities in napalm skies 15 flares inside those ocean eyes მადლობა ენი კარგი გოგოა. მე იმის განცთან განწყობის ქვეშა რო იცი ეს მისი რეჩიტატიული შესაძლებლობები და ის ძალიან მაინტერესებს. მე არ ვარ მაგისაბეჭლების ქვეშ. იცი რა იგრძნობა, ნიჭი, აი რა ვერ გაიქცევი ამას. აი რა განსაკუთრებული ტალანტი ჩანს, რომელიც არის. პირველი ბგერიდან. ხო. გინაცვალე შენიკა. მე მომწონ ხარ. მე მგონია, მიუხედავად თქვენი ასაკისა, მგონია რომ მზად ხართ. აუ გიხარ თქვათ რა. იცი რა არის, იქნებ კიდე ერთი რაღაცა იმღერო, სადაც შეგვისრულო. თქვენ იმ შესაძლებლობებსაც გამოაჩენ. კარგი. ხო. Fillin' with the venom and the limit in him, other words I'm in him, and I don't wanna hurt him, but I did him in a funeral, rage and murder, and again, nobody will have anything killable, the motherfucker bite is in the look up, let it ring, everything's in a red, run again, I'm in a make anybody who want it with a pen and paper, don't nobody want it, but they're gonna get it. Cause I'm beginning to feel like I'm mentally ill, I'm until I kill a big llama, kill a big divine, I'm like, oh, really, you're bringing a killer with me, I don't mean, you don't wanna be the enemy of the demon, when I'm me, and be a dude receiving an enemy, or CBDD, to be a rep, and I'm the epitome of the speedo, when I'm at the same time, I'm like, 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 Man, stop. Look what I'm planning. Bravo. ოჩა. აი მოდი შევაჯამოთ და რაღაც გამოვიტანოთ. მე ვამბობ კის. მეც აუცილებლად ვამბობ კის. მეც კის. მადლობა. კარგი და აბა მეორე დაბადებები. გელოდებით და ნახვამდის. ნახვამდის. ნინის კარგი შედეგი, ვინ იქნება შემდეგი?